Cuvântul vertfrene bizgare șerce, ba s-a zgro polițist bavanze arsebuli, ori miruate pis vertfrenidan dreste obit, coder tia gamartuli. Umzimesi tragedie bisadaste, ki urma movlene bmaki de vertfel sașkara oze gamuitan am tavari problema, cuvântul și samașuelo vertfrene bis ararsebobișe saheb. Amitomat zebnașueli satut, ishandre bis localize vaši, s-a zgro polițist, muzvele buli rusuli vertfrene bimonazile obin, ahuaki mati didinazile ucue paralize bulia. Სახელმწიფო შესყიდვების აგენტოს ვებგვერდზე გამოქვეყნებული დოკუმენტების მიხედვით ირკვევა, რომ შოვიდან დაბრუნებულ ვერტფრენს 9 მილიონი ლარის ღირებულების ნაწილი სჭირდება. Საფრენი აპარატი, რომელიც ტიკის ზონაში მუშაობდა, ახლა დაზიანებულია და ერთ-ერთი დეტალის გამოცვლა აუცილებელია. Ამავე დოკუმენტების მიხედვით ირკვევა, რომ სასაზღვრო პოლიციამ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ღონისძიების შეზღუდულ ვადაში შეუფერხებლა ჩატარების მიზნით გამარტივებულ შესყიდვაზე თანხმობის მისაღებად 2023 წლის 12 სექტემბერს მიმართა. Როგორც ირკვევა, პოლიციას კუდახრახნი მარაგში არ მოეპოვება. Ნაწილს ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი ავიასერვისი იყიდის და გამოცვლის. Სახელმწიფო ამისთვის ბიძინა ივანიშვილს 1,000,000 ლარს გადაუხდის. Am vertfrenebis detalebis shesqidva xteba Ivanishvili sakutrebashi arsebuli shuamavali kompaniis gavlit da tu akhali natsilebis shemotana xteba ratom pirdapir ar sheisqida pasqvisgebelma uçqeba mes detalebi uçkhovri kompaniidan da rato gaxta saciro Ivanishvilis kompaniis gavlit ai am detalebis shesqidva sakhelze gvak morigi upasukhisgeblo ceva ხელისუფლების მხრიდან და ეხლა გავიგეთ ის რომ ვეტფრენების პარკი პრაქტიკულად აღარ არსებობს იმიტომ რომ გამოსულია წყობრი და ვეტფრენი Oligarhii Savia Compania s-a sazgro vertfrenis kudakhrakhnis shedzena savaraudot Rusetis Federatsiidan moutsevs. Radgan es detali mkhovod Rusetsa da Belarusshi iqideba. Მოძველებული M8 ტიპის რუსული საფრენი აპარატით სამაშოვო სამუშაოები, სამთავრობო ფრენები და სასაზღვრო პოლიციის დანაყოფების როტაციები ხორციელდება. აქედან გამომდინარე, საფრენი აპარატის გაჩერება გამოიწვევს სასაზღვრო პოლიციის სპეციალური დანიშნულების ავიაციის დეპარტამენტის საქმიანობის შეფერხებას. რაჭაში განვითარებული სტიქიის ფონზე კვლავ აქტიური გახდა სამაშოვო ვერტფრენების საკითხი. ხელისუფლება კი მათ შეძენაზე თითქმის 10 წელია საუბრობს. Ჩვენ ერთ ტექნიკაზე ვერ ვიქნებით ჩამოკიდებული, უნდა იყოს რამოდენიმე სპეციალიზირებული ტექნიკა ყველა მხრივ, ზოგს როცა საჭიროა კიდე ცეცხლის ჩაქრობა, მასაც აუზები წყალი რო აწიოს უფრო სიმძიმე, აქაც უფრო პუმა დაეხმარება და არა ეს რომელიც ახლა ხუთკაცი ერთვენები ჩამოდის. Მე რო არ არის ცუდი ვერტფენი, ძალიან კარგი ვერტფენი, მაგრამ მოძველებული, ანუ თავის დროზე იყო ძალიან კარგი მულტიფუნქციურია, მაგრამ სწორედ იქიდან გამომდინარე გვაქვს პრობლემა. Სატარიგო ნაწილების მოწოდების ასე შემდეგ, ამიტომ აღარ არის რენტაბელური და ანუ გრძელვადიანად გამოყენებადი. Vidre sa sazgro poliția tenders da asrulebs, detalebs sheidens da vertfrens gaaremontebs. Kveqanas ertaderti da isits mozvelebuli rusuli mirua eqoleba da shesadzoa stikisan ubeduri shemtkhovis pirobebshi samashveo da sva tipis operatsiebis efekturat ganxortsieleba sakhmtsipo uzqebebma ver shezlon.